ფინანსური კრიზისი გორის მუნიციპალიტეტის მერის მიერ დაარსებულ IP-ში. ტურიზმისა და კულტურის განვითარების ხელშეწყობის სააგენტო, რომლის ბიუჯეტი 2 მილიონ ლარზე მეტია, ფინანსური პრობლემების წინაშე დგას. თრიალეთის ინფორმაციით, სააგენტო თანამშრომლების ნაწილს ხელფასებს ვერ უხდის, რის გამოც უფასო შვებულებებში უშვებს, ნაწილს კი შრომითი ანაზღაურება შეუმცირეს. ჩვენი წყაროს ცნობით, პრობლემები IP-ს ყოფილი ხელმძღვანელის გიორგი ნადიბაიძის სახელს უკავშირდება, რომელიც, როგორც გვითხრეს, ბიუჯეტს საკუთარი კეთილდღეობისთვის იყენებდა. ჩვენივე ინფორმაციით, IP-ს, რომელსაც მთელი რიგი კულტურული ღონისძიებები ჰქონდა დაგეგმილი, ვეღარ ახორციელებს ფინანსური პრობლემების გამო. თანამშრომლებმა საუბარი არ ისურვეს, თუ რა ვითარებაა კულტურისა და ტურიზმის სააგენტოში. შესაძლებლობაში გიშვება? ჯობია მომავალურის შემსრულებელთან გაიარეთ. რატო გიშვებთ ხოლმე შესაძლებლობაში რა გითხრეს? ჯობია რომ დირექტორთან გაიარეთ კონსულტაცია. უკავშირდება ნადი ბაიძის წასვლას და ემოციათას, რომელიც პრემიის სახით გამოიწერა? ოპოზიციას ფინანსური პრობლემები არ გაგვირვებია. ნაციონალური მოძრაობის წევრი ამბობს, რომ IP-ს ბიუჯეტის დიდი ნაწილი ხელფასებში იხარჯება. ასაქმებულია უამრავი ადამიანი, რომელიც ფაქტიურად არაფერს არ აკეთებენ. ეხლა რეგიონში ტურიზმის განვითარებასთან დაკავშირებით ამეთანხმება მუნიციპალიტეტის მოსახლეობა და თქვენც, რომ მხოლოდ სიმღერა და უფლისციხეში ეთნოგრაფიული რეწვის ნიმუშების გამოფენა არ არის ტურიზმის განვითარების პროექტი. ნუ ამ IP-მა ვერაფერი ვერ გააკეთა, თუნდაც ერთი პროექტი ვერ წარმოადგენა, აქ უკვე ტურიზმის სეზონი იწურება, რომელიც ხელ შეუწყობდა რეგიონში მაგალითად, რომ გორი ყოფილიყო ტურისტული ჰაბი მთელი რეგიონის. არანაირი პროექტი ფაქტი არ არის წარმოდგენილი. შესაბამისად, ამ IP-ის ყველა თანამშრომელი ფაქტიურად ბიუჯეტის ხარჯზე განცხრომით ცხოვრობს და ჩვენ IP-ის დირექტორის მოვალეობის შემსრულებელი ჩავწერეთ, რომელიც ფინანსურ პრობლემებს კატეგორიულად უარყოფს. გიორგი ქვათაძე გვეუბნება, რომ ღონისძიებები არ ჩაშლილა და არც ჩაიშლება. არ არის მეთქი და რას უნდა უკავშირდებოდეს ეს ფინანსური პრობლემები? ინფორმაციით, თქვენმა წინამორბედმა, რომელიც მოვალეობას ასრულებს თქვენ ბიუჯეტიდან პრემიის დანამატის სახით, ყოველ შემთხვევაში შესაძლოა ჯილდოს სახითაც დაახლოებით 20000 ლარი აიღო. საიდან? ბიუჯეტიდან. არ არის ესეთი თანხა გასული და არ არის საერთოდ მაგი არის ყურით მოთრეული თემა. IP-ის დირექტორის მოვალეობის შემსრულებლისგან განსხვავებით სხვასაც ხადებს საკრებულოს თავმჯდომარე დავით რაზმაძე. ფინანსური კრიზისის არსებობა სადასტურებს. არის ფინანსური პრობლემა, კრიზისს ვერ დავარტყმებ. ალბათ შესწავლილი იქნება შესაბამის სამსახურების მიზანი, იმიტომ რომ ბატონო ერთს ყავს შიდა აუდიტი, პირველ რიგში დაიდება მათი დასკვნა და შესაბამისი კონსულტაციები და ამასთანავე მე ვფიქრობ აღნიშნული სააგენტოც გაერთიანების ფონზე დასახვეწი არის, დაიხვეწება ფუნქციები, გამიჯნება. ვფიქრობ ეს კრიზისი თუ არსებობს, ალბათ აი ამ გაერთიანებამ გამოიწვია და კულტურისა და ტურიზმის განვითარების სააგენტო ერთ-ერთია იმ IP-დან, რომელიც ბიუჯეტის ფულით და ხალხის ხარჯზე პიარს იკეთებს. ამისთვის სააგენტოს ბიუჯეტიდან დაახლოებით 2000 ლარი გამოიყო. საკრებულოს თავმჯდომარეს კითხვა ამ საკითხზეც დაუსვით. ერთ-ერთი IP, რომელიც აფინანსებს ერთ-ერთ მაუწყებელს პიარისთვის იხდის ფულს. თქვენთვის რამდენად მისაღებია ის, რომ ხალხის ფული პიარს მარტება? ხო, თუ სიმართლე გინდათ, არ მომწონს. იმიტომ რომ პიარი უამრავი ჯგუფები არის, ჯერ თვითონ IP-ებშიც და აღმასრულებელსაც ხავს პიარი და თუ მაინდაიმაინც სატელევიზიო პიარი არის საჭირო, მე ვფიქრობ ამაზე უნდა გამოცხადდეს კონკურსი და რომელსაც ექნება, რომელიც უფრო იაფად მოგვაწვდის იმ სამუშაოებს შესასრულებელს და რომელიც უფრო მაღალ დონეზე გაწევს, იმან უნდა მოახდინოს ეს სამუშაოები, ასე ვთქვათ. გორის მუნიციპალიტეტის იურისტმა ფინანსურ საკითხებზე არაფერი იცის. გვითხრა მხოლოდ ის, რომ თანამშრომლების შვებულებაში იძულებით გაშვება დანაშაულია. უფასო შვებულებებში უშვებენ თანამშრომლებს იმის გამო, რომ ბიუჯეტში არ აქვთ თანხები? ამ ინფორმაციას ნამდვილად ვერ დავადასტურებ. იძულებით ვერავინი ვერავის ვერ გაუშვებს შვებულებაში. შვებულება მიხსენებათ კანონმდებლობის მიხედვით არის განცხადებლის მოთხოვნის საფუძველზე. თუ მოთხოვნა არ იქნება, რა თქმა უნდა, შვებულებაში ძალით ესე ვერავინი ვერც. პედაგოგებზე შეგეკითხებით, მუსიკალური სკოლის პედაგოგებზე. ეს მუსიკალური სკოლები ექვემდებარებიან აღნიშნულ IP-ს. როგორც მუსიკალური სკოლის პედაგოგებმა ჩვენ გვითხრეს, ივლის-აგვისტოს ხელფას არ უნაზღაურებენ. ესეთი ინფორმაცია ნამდვილად არ მოგვსვენებს.
რუსული სცენის კომეტა გიორგი ნადიბაიძე გორის მუნიციპალიტეტის IP-ს ხელმძღვანელად გასული წლის ივნისში კანონდარღვევით დანიშნეს. ჯერ კულტურისა და ტურიზმის სააგენტოს დირექტორი დანიშნეს, ხოლო შემდეგ ორგანიზაცია დაარეგისტრირეს. ჩვენი ინფორმაციით IP-ს ფინანსური პრობლემების შესახებ საქმის კურში თავიდანვე იყო გორის მერი, თუმცა კოდე თავზარაშვილის ამ ყველაფერთან დაკავშირებით რეაგირება არ მოუხდენია. სად გაქრა ხალხის ფული, ამ კითხვაზე პასუხი გამოძიებამ უნდა გასცეს. ჩვენთვის უცნობია, დაინტერესდა თუ არა საგამოძიებო უწყება ტურიზმისა და კულტურის განვითარების სააგენტოს ფინანსური საქმიანობით.